ამებით შემომეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ეს ტარო. ასეთ თემაზე, როგორ ხედავს ტარო, როგორ ხედავს და როგორ ხედავთ თქვენ? Დღეს ხვალზეგ, აი ამ სამ დღეში. Am samtreși, vinți, rază, elude, ba, ceana picri, asta se șiende. Tagic mili, dres, hvalze, rază, sacmebi, rază, san, șehvedra. Nahot, mati ganț oba, da se adot, ai am samit ris ganț oba, tventa, nimarteba și vnahotaba, energeticul, tvalza, zrisit. Rogor, mugi marteba, theli, ihbali. Pedita, ihbali, am samtreși, vnahotaba. Როგორ მოგემართება ხელი? ვიღაცა სასამართლო პროცესი აქვს მოსაგები, ხომ? ვიღაცა ექიმთან უნდა მივიდეს და გაიგოს რა შირს. და ვიღაცა სულაც გასაუბრებაზე მიდის, გასაუბრებაზე, ხო? ნახოთ აბა ამ ყველაფერს როგორ როგორ გაშიფრავს ეს ტარო და რა ინფორმაციას გეტყვით? აი ამ სამი დღის ინფორმაციას, პოზიტიური და ნეგატიური ასპექტები თქვენთან მიმართებაში. ნახოთ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენთვის იყოს ეს ინფორმაცია, შეიძლება თქვენზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია. გამოიწერეთ ტაროს არხი, ვისაც არ გამოგიწერიათ, რომ იყოთ სრულუფლებიანი წევრები ტაროს არხის. Da, romar gamokchet ai es videoebi. Karki, davitsqot. Dres khvalzek, rogor khedavs taro. Jer vnakhot ai am sami dghis ganzqoba. Rogori ganzqoba ekneba, ai es sami dghe, kho? Ai rogori ekneba energetikulat, ragats ai khalisi pozitivi da ase shendet vnakhot aba. Shevkhedot. Ეს სამი დღე. ეს სამი დღე იქნება ასეთნაირად. თქვენ რო გეგონებათ რომ რაღაცა გამოუვალი სიტუაცია და ვაიმე რა ვქნა და ვაიმე როგორ მოვიქცე და თან ინტუიციას რომ არაფერს არ კარნახობთ, ამ დროს სამყაროდან წამოვა დახმარება. სამყაროდან წამოვა დახმარება ვიღაცის ხელით, რომელიც დაგეხმარებათ. Თავისი რჩევებით, თავისი გვერდში დგომით, ხო? გვერდში დაგიდგებათ და აი რაღაცნაირად შეგიმსუბუქებთ ამ სიტუაციას. როცა გონიათ რომ აი სიტუაცია რაღაცნაირად გეურჩებათ, არ მოყვებათ, ხო? თქვენ მიდიხართ და ისიც გაგირბით აი სიტუაცია, რაღაც აი შეუთავსებლობაა, ხო? თქვენსა და აი ამ სიტუაციას შორის. ერთმანეთს ვერ უგებთ. და ამ დროს სამყაროდან მოდის ეს მინიშნებები, შეიძლება ვიღაცის სახით ვიღაცა დარიგებებს გაძლევთ და ამ დროს უკვე ვნახოთ აბა როგორ ხდება, როგორ წამოყვებათ ეს სიტუაცია თქვენს ნებაზე. როგორ წამოყვებათ თქვენს ნებაზე? მშვენივრად კარგად. მშვენივრად კარგად შეხმატკბილებული იქნებით თქვენ და ის სიტუაცია, რაც მოხდება დღეს ხვალზეგ. ანუ აი ამ სამი დღის განწყობა თქვენთან მიმართებაში ვიღაცის დახმარებით. Da, ეს ვიღაცა გეხმარებათ სამყაროს, როგორ გითხრათ, სამყარო გეხმარებათ ამ ადამიანის დახმარებით. აი ესე ვთქვათ. Კარგით, ნახოთ აბა ახლა რა არის ეს თქვენი ჩანაფიქრი, რასაც თქვენ გეგმავთ დღეს ხვალზე. რას ეხება? Გარანტიას ვერ გაძლევთ მე რომ ყველაზე ასრულდება ეს ინფორმაცია, რამდენადაც ეს არის საჯარო გაშლა. ზოგიერთი მეუბნება, რომ აბსოლუტურად არ დაემთხვა. აბსოლუტურად არ რეზონირდა. არაფერიც არ ახტა. რა თქმა უნდა, ჩემოკარგებო, არ ახდებოდა. იმიტომ რომ ეს არის საჯარო გაშლა. შეხედეთ ჩვენს არხს, რამდენი გამომწერი ყავს უკვე. შეხედეთ. Და ეს ხომ არ არის პერსონალური გაშლა, ხო? Რატომ გიგვირთ რომ დაუშვათ არ რეზონირდა თქვენთან მიმართებაში, რა არ მიესადაგა თქვენ ცხოვრებას, არ ახდა თქვენზე? Რატომ გიგვირთ? თქვენ ხართ ძალიან ბევრი. ძალიან. ეს არ არის პერსონალური გაშლა, ეს არის საჯარო გაშლა.
Ehla, mă mai interesează tkven. Ehla, vigața zes rezolirdeba, vigați zis absurdia, vigați zis ai tot ați raprebia, da, așa și emdec. Rasa stkve napirept am sam tkheshi. Vnahot, apa rogor gamoçdeba, rasa pirept am sam tkheshi, shevkhedot. Am sam tkheshi apirept ragats ragatsis qidvas, zalyan gulit kindat ragatsis shezena, magram tavsi gavebt imitom rom თქვენ რომ ეხლა ეს ფული დახარჯოთ, იმდენი შემოსავალი არ არის. Ცოტა ისეთი პერიოდი გაქვთ, რომ მომჭირნეობა გმართებთ. Რაღაც აი ესეთი სიტუაცია. Არც გაჭირებული ხართ, მაგრამ არც იმდენი არ გაქვთ, რომ აი ესე გაშალოთ ხელი. Ვნახოთ აბა თქვენი ჩანაფიქრი ამ სამ დღეში. თქვენი ჩანაფიქრი. Când picropt, când nervilopt, da, isev, da, isev, amovida, eseti, gamovalim, gumare, obișnuie, grzneba, roncoruit, schitharit, metasat, reși, ajam, samt, reși, rogori, gant, scobat, sikneba. A gamovida, când tu ai eseti, gamovali, gumare, obișnuie, grzneba, da, vnahotaba, vingeh, mare, bat, vinersis. Aha, accianz, eseti, situația. Ეს შეიძლება იყოს თქვენი მეგობარი, მეგობარი ქალბატონი, მეგობარი გოგო ან დედა, დედრობითი სქესის წარმომადგენელი. Შვიდიანის კვერთხები, სიტუაცია, რომელზედაც თქვენ გაიმარჯვეთ. Სიტუაცია, რომელშიც თქვენ გამოხვალთ, აი ლიდერი იქნებით, წამყვანი ამ სიტუაციაში, დაიმორჩილებთ ამ სიტუაციას. Აბა შევხედოთ, ნახოთ და სხვადასხვა სამყარო გიწყობთ ხელს. Samcaro gicopt khels, tis mapli modis, da tkven gazlierebuli chanqat. Ai, isev da isev, vigatsis khelit gekhmarebat samqaro. Vigatsis khelit gekhmarebat samqaro. Zalyan miqvars ais shedareba Wi-Fi-s printsipit, vigatsis informatsias matsdvis ekhla darome. Vints ekhla miqurebt. Ეს ვიდეო ყოველთვის აქტუალური იქნება, როცა მნახველი ნახავს მას. Და ვნახოთ ახლა ეს თქვენი ჩანაფიქრი, რას მოგიტანთ თქვენ, აი ამ სამ დღეში, ამ სამ დღეში განხორციელებული ეს თქვენი ჩანაფიქრი, რომელსაც განახორციელებთ ვიღაცის დახმარებით, ვნახოთ და სამყარო გეხმარება თქვენ ამ ვიღაცის ხელით. Ვნახოთ შედეგი, ამ თქვენი ჩანაფიქრის შედეგი. Თქვენი ჩანაფიქრის შედეგი მონეტებს იჭერთ ხელში. Უფრო იცით როგორი სიტუაცია ჩანს. Რაღაც იყოს კარიერული წარმატება და გარდა ამისა კიდევ სხვანაირი წარმატება და სხვანაირი სიხარული. Აი ნახეთ. აქ ამოვიდა უზარმაზარი სიხარული თქვენი. Მარტო ამ სამ დღეში კი არა, აი ამ სამი დღის გადასახედიდან მერეც. Mereți გაგრძელდება ეს situația. Vom ნახოთ შემდეგ როგორ ჩანს ეს სამი დღე და გაჩვენოთ ხო, კიდევ გაჩვენოთ ნახეთ. Სიხარული. Მე მგონი უკვე გამოიკვეთა რასთან დაკავშირებით არის ეს სიხარული ნახეთ. Სიხარული, აი ამ სამ დღეში ნახეთ. თქვენ თვითონ შეგიძლიათ გაშიფროთ ახლა ეს. Შეყვარებულები ჩანან აქ. Ურთიერთობასთან დაკავშირებული რაღაცა დიდი სიხარულია, ხო? მაგას მე ესე მგონია, ესეთი შინაარსი დევს აი ამ ორ აკანში. Აბა ნახოთ ერთი. Როგორ ხედავთ თქვენ ამ ურთიერთობაში? Ბარემ ჩავეკითხოთ და გადავიდეთ სხვა საკითხზე. Ეს არის ნამდვილი ღვთის მადლი. Ეს პიროვნება, რომელიც არის თქვენ ცხოვრებაში, არის ნამდვილი ღვთის საჩუქარი. Da, თქვენ უნდა გაუფრთხილდეთ. Უნდა გაუფრთხილდეთ. Აბა ვნახოთ, შევხედოთ პერსპექტივა ამ ურთიერთობის გაგრძელების. Ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა არის დიდი. Და ნახეთ სამყარო გეხმარება, თქვენი ჩანაფიქრი აღწევს მიზანს, მაგრამ ეს არ არის მოკლე პერიოდში. Რაღაცა დრო უნდა გავიდეს. Რაღაცა უნდა გავიდეს და იცით რა არის. თითქოს რაღაცები უნდა გაირკვეს ამის პარალელურად.
Situația, situația ce am oițevat în aplanze, scrianis că ar trebui situația, da, kventas, șeghi trebuie, am situația și șeghi de toara, șeghi de toara, pe hrihiș toara, murtir toba și ce mi opne, da, ia și șemdec. Rahatze, zalian, bevri, șeghi trebuie, gagici în debat. Mă gândim, mindă, ghitrat, dar o să cevit, ghetuit rom, esarist, kveni situația. Da, ugan arunda taihiut. Tkven chanhart gamarchvebuli am situatsiashi. Tkveni adgili aris ai am situatsiashi da ukan nuihevt. Tkveni energia devs ai am situatsiashi. Es ari tkveni situatsia. Ras kvia ar shekhvidet. Unda shekhvidet am situatsiashi. Unda sheadgat nabijebi. Aravitari ukan dakheva. Mitumedes rotsa ასე ვთქვათ, მწვანე გაქვთ ანთებული, რატომაც არ უნდა შეხვიდეთ. Ვნახოთ, რას მოგიტანთ აი ეს სიტუაცია თქვენ. ეს სიტუაცია თქვენ მოგიტანთ ჯერ ფიქრს და შემდეგ გამარჯვებას, ემოციური გამარჯვება. Ნახეთ, ტუზის თასებია. Აი ძალიან ისეთი გამარჯვება სისავსეა, გესმით, სისავსე, გრძნობების სისავსე. Და ვნახოთ აბა, ძალიან გაგვიგრძელთ ამ თემაზე. Გადავიდეთ, მოდით. Გადავიდეთ ახლა სხვა საკითხზე. Ამ სამ თვეში კიდევ რა მოხდება? Როგორ ხედავს თქვენ საქმიანობას, ფინანსები, კარიერა? Ვისაც აინტერესებს სამსახურის შეცვლა, ვისაც აინტერესებს გასაუბრების პასუხი, მაგალითად გასაუბრებაზე წასვლის შედეგები, სამსახურთან დაკავშირებით, დასაქმებასთან დაკავშირებით. ვისაც აინტერესებს საკუთარი ჩანაფიქრი ბიზნესთან დაკავშირებით, რა შედეგს გამოიღებს? Ხო, აბა ვნახოთ, შევხედოთ ერთი. Რა შედეგს გამოიღებს ეს ყველაფერი? შევეკითხოთ. Სამ დღეში და სამი დღის გადასახედიდან. Აქ ჩანს ზომიერება. Რაღაცა ვითარდება, რაღაცა ტრანსფორმაცია კი არა და აღმავლობის გზას გადიხართ. Ეს არის აღმავლობის გზა და თქვენ ტოვებთ წარსულს, რომელიც იყო ცოტა არ იყოს თქვენთვის მძიმე და ამის მერე მოდის უკვე გამარჯვება. Ფინანსური, ვსაუბრობ კარიერაზე, ფინანსური და კარიერული გამარჯვება. Დიდი სიხარული ამასთან დაკავშირებით. Შემდეგ, ვისაც აქვს ჯანმრთელობის პრობლემა, ამ სამ დღეში, აბა ვნახოთ, ამ სამ დღეში, არ ვიცი თქვენ რას აპირებთ, ექიმთან მისვლას აპირებთ, რამე პროცედურის ჩატარებას აპირებთ, ვისაც მაგალითად ფეხმძიმობის პრობლემა აქვს, აი არ ვიცი, უამრავი საკითხი შეიძლება ხო ჯანმრთელობასთან დაკავშირებით. Აბა ვნახოთ, როგორ ხედავთ თქვენ ამ სამ დღეში. Როგორ ხედავთ, აბა, თქვენი ღელვა ჩანს. თქვენი ღელვა ჩანს, შემოკარგებო და გამოდიხართ თქვენ. Აი, წარსულში რჩება ეს კი ბატონო. Წარსულში რჩება ეს თქვენი სევდა ჯანმრთელობასთან დაკავშირებით და აქ ჩანს ასე ვთქვათ, საკურნებელი ენერგიები, მკურნალი ენერგიები. Მკურნალი ენერგიები, რომლებიც თქვენს ჯანმრთელობას გაასუფთავებენ, განკურნავენ, მოგცემენ ენერგიას და ამისათვის მოდის კიდევ კოსმოსიდან ძალიან ისეთი მადლი, რასაც ვეძახით ჩვენ, ღვთის მადლი მოდის თქვენზე. Და თქვენი მყოფებით ფარველი ანგელოზის ფრთებ ქვეშ, ფარველობაში. Ეს რაც შეეხება ჯანმრთელობა. Ეხლა ჩანაფიქრი, რასაც თქვენ აპირებთ დღეს ხვალზეკ. Რასაც თქვენ აპირებთ დღეს ხვალზეკ. Ნახოთ აბა. Რას აპირებთ? Ჩემო კარგო, რასაც თქვენ ეხლა ფიქრობთ და რაზედაც ნერვიულობთ, ამას მოყვება დიდი აღმავლობა. Реабилитация, реанимация, გაцоცხლება, განახლება, ეს არის თქვენს ხელთ. Აბა ვნახოთ ამ განახლების მერე რა მოხდება. Სიყვარულის
Sigvarulis energia sčirdeba iam pelaper. Sigvarulis energia. Cvaneperi. Košmarulis izmarivit gava. Tkvengan aizagatat arsulis. Jojo mogonebebi. Da aiz tsuti ragatza gansat stelibirat. Skonda tkven arsulši. Da modis nahet tkvengen. Tsarmateba ustrapesat. Moagelveps. Aiz tkveneps ho. Sichkare chans, sichkare aia marganze, chans sichkare da tsarmateba. Siharuli, ahmaprena, pozitivi. Pozitivi tkveni, aba vnahut aia kraga pikreb, tratom khatre sicha pikrebuli. Ho, tkven gapikreb, tkveni ehlandeli situatsia, ehlandeli, ai dges rogorc khart, finansebtan dagavshirebt, magram es finansebi gamosordeba. Gamosordeba tkven iseti informatsia amogividat. Da, vnahot ekhla bolos tkveni chanapikri amsam dgeshi. Kidev da kidev tkveni chanapikri ras mogitant amsam dgeshi da ra daiqeba. Nu ai amis mere uqe raga unda amoviqo. Tkven chanxart rogorc kurumi kali intuitsiuri natelmkhilveli მესამე თვალი განვითარებული, განათლებული, ინტელექტუალური, ქარიზმა, შარმი, მოკლედ ყველაფერი, თქვენს ხელთ არის შემოკარგოთელი წარმატება. მეტი რა გითხრათ, ღვთისმადლი გადმოდის თქვენზე, თქვენ აი სხვანაირად გწალობთ ბედი, იმიტომ რომ თქვენში ვიაგესმით, აი ეს რაღაცა საიდუმლო სამყაროსი არის თქვენშივე. Da, ai amas moqavkhart mozraobashi intuicia natelkhilva tsinat gznoba ai es tvisebebi gagachniat tkven da vnakhot aba ai es tvisebebi tkven rogor gamogadgebat am samdgheshi da merets am samdgheshi da merets vnakhot aba rogor gamogadgebat ისევ და ისევ ამოვიდა სიტუაცია, რომელშიც გინდათ ფეხი შედგათ, მაგრამ თავს იკავებთ და კიდევ გეუბნებით, რომ თქვენ გიჭირავთ ლამპარი ხელში და თავისუფლად შეგიძლიათ იმოქმედოთ. გადადგით ნაბიჯი, ეს არის თქვენი სიტუაცია. Ნუ გავიწყდებათ, რომ აი ასეთი არკანი დგას თქვენს გვერდით. რისი გეშინიათ, რატო იხევთ უკან? Ნუ იხევთ უკან, ყველაფერი კარგად იქნება. Ყველაფერი კარიერიდან დაწყებული ჯანმრთელობით დამთავრებული ყველა სიტუაცია თქვენს ჭკუაზე წამოვა. Თქვენ როგორც გინდათ ისე იქნებით. Აი ესეთი ინფორმაცია მოვიდა უახლო ეს სამ დღეში და ამ სამი დღის გადასახედიდან კიდევ მომავალშიც. Ეს მარტო სამი დღის ინფორმაცია არ იყო. Ეს იყო ცოტა ახლო მომავლის ინფორმაციაც. Შესანიშნავი ინფორმაცია. Da, minda gitrat, ai aki o pide, ramdeni mi zagen zagen kargi arkani ego. Romeric, ai es ego, ai es. Tskhianis monetebi, da, gitev. Esets, tuzis tasebi, ezek imdenat didi siharuli modesum, sisavse chans gesmit, sisavse gznobebis, da, es. Ესეთი ინფორმაცია თქვენთვის შემოგარგებო, აგერ პროგრამა, შედგა პროგრამა თქვენთვის. Აი ესე პოზიტიურად განეწყვეთ, პოზიტიურად დაპროგრამდით, თუნდაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს განწყობას. Ჩვენი განწყობით ჩვენ შეგვიძლია ჩვენი ცხოვრება დავაპროგრამოთ. Ამიტომ ვამბობ ხოლმე ყოველთვის, რომ ჩვენ ვართ ჩვენი ცხოვრების რეჟისორები, სცენარისტები და ოპერატორები თუნდაც. Ai ese. Ese gamoiqureba es programa. Programa, ასე ვთქვათ, წარმატების გასაღები თქვენს ხელთ არის. Გადაიღეთ, დასკრინეთ, შეინახეთ მობილურებში, ისე რომ არავის არ აჩვენოთ, ეს არის თქვენი. თქვენი გასაღები სამომავლოდ. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დალაიქეთ, დააწყაბეთ, თითოეული თქვენი ლაიქი უნიშნულოვანესია.
ჩვენთვის, ჩემთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Აგრეთვე გამოიწერეთ ტაროს არხი, ვისაც არ გამოგიწერიათ, რომ გქონდეთ ცდომა ჩემს აი ამ ვიდეოებთან. Და თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Კეცოდინებათ უკვე რა სიტუაციაში როგორ მოექცეთ, გადადგათ თუ არა ნაბიჯი, შემოუშვათ თუ არა ესა თუ ის პიროვნება თქვენ ცხოვრებაში და ასე შემდეგ. Რა შეკითხვებიც გექნებათ, იმას დაუსვათ ტაროს და მე ვიქნები მხოლოდ შუამავალი და მოგაწოდეთ ამ ინფორმაციას. Აი ესე პერსონალურ ტაროს გაშლის დროს ონლაინში ხდება აი ასეთნაირად, დაგანახებთ, გავშიფრავთ თითოეულ არკანს და კომბინაციებშიც გაგიშიფროთ, რა თქმა უნდა. Ასეთნაირად ხდება პერსონალურად ტაროს გაშლა. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში 599577433 ესაა ჩემი ტელეფონის ნომერი. Დამირეკეთ, დამიმესიჯეთ და ესე დავკვათ დროს, საათი და გავშალოთ თქვენთვის ტარო. Მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა გქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.